მე არ გამიჯნავდი ფარული ჩანაწერების გავრცელების საქმეს კონკრეტული ვითარებიდან. ვითარება არის შემდეგი. დღეს მოცემული ყველა ნიშანი, მათ შორის ფარული ჩანაწერების გავრცელება, ემთხვევა კონკრეტული ინფორმაციული პროპაგანდისტული მუშაობის სპეციფიკას. ანუ ყველა ნიშანს ახასიათებს გვაქვს იმისა, რომ ჩვენს წინააღმდეგ მიმდინარეობს კონკრეტული ინფორმაციული პროპაგანდისტული სამუშაოები, რომელიც ატარებს სპეციფიკას, სახელმწიფოს სპეციფიკას და რომელიც შეიძლება მიზანმიმართული იყოს კონსტიტუციური წესწყობილობის დასარტყამად. რაც შეეხება უშუალოდ ამ ნაწილს, ამ კადრების გავრცელებას, ამ ხრივ უსაფრთხოება არის პრევენციული და რეაქციული. რეაქცია ეს უკვე დაგვიანებულია, იმიტომ რომ კადრი უკვე გავრცელდა, განწყობა უკვე შეიქმნა და მთელი საზოგადოება ძალაუნებურად და მათ შორის მედია საშუალებებით ჩართულები არიან ამ საქმიანობაში, ისე რომ ხელს უწყობენ სამწუხაროდ მოწინააღმდეგეების მიზნებს. ის ნაწილი, რომ რატომ არ ვიცი, რატომ არ დაისაჯნენ, რატომ არ არის ამ გამოვლენილები, ვის მიუწვდებოდა ამ კადრებს ხელი, რამდენად რთული ამ საქმის ამ ყველაფრის გამოვლენა? დღევანდელი ვითარება იძლევა იმის ვარაუდის საშუალებას, რომ არასაკმარისი ინტერესი არის ტექნიკურ ასპექტებზე, რაც ნიშნავს ყოველი მსგავსი ინციდენტის ტექნიკურ დონეზე, კიბერკრიმინალისტური ექსპერტიზის დონეზე გამოძიებას. სამწუხაროდ დღეს რაც ხდება, არის ის, რომ ყველა ესეთი ინციდენტი იხილება შემდეგნაირად, თუ ვის სისხლზე ასხავს წყალს, რაც თავიდანვე არასწორია. ინტერესი შეიძლება ძალიან ბევრი ჯგუფისა და ინდივიდის იყოს, თუმცა მეორე მხარესაა სიმართლე, რასაც შეიძლება ადამიანს მიუვათ ხოლმე კონკრეტული ტექნიკური ანალიზით მსგავსი ინციდენტების. ანუ ტექნიკურად, ვთქვათ, როგორ შეიძლება, საიდან შეიძლება მომდინარეობდეს, ეს ქვეყნის შიგნით, ქვეყნის გარეთ, სხვადასხვა ვერსიებია. კიბერუსაფრთხოების სპეციფიკას რაც აქვს, რატომაც გაუსწრო მათ სპეცსამსახურებს კლასიკურ საქმიანობას, მათ შორის კრიმინალურ საქმიანობას, და გახდა ერთ-ერთი მთავარი ინსტრუმენტი ამ სფეროში, არის იმიტომ, რომ მას არ გააჩნია კონკრეტული გეოლოკაცია. ეს არის ძალიან ხელმისაწვდომი, ეს არის ძალიან იაფიანი შემთხვევაში, სრულიად უფასო. ეს არის მეტწილად ანონიმური და ერთადერთი საშუალება ამის გამოძიების არის დროული რეაგირება, თუ ინციდენტი მოხდა. როგორც წესი, მსგავსი ინციდენტების 95% არის გამოყენებული სხვადასხვა ანონიმური საშუალებები, იქნება ეს VPN-ები, პროქსი სერვერები, shadow სერვერები და სხვა ტექნიკური საშუალებები, რაც იმას ნიშნავს, რომ კონკრეტულ IP-ზე გასვლა ჯერ კიდევ არ ნიშნავს კონკრეტული აბტურთავის და კრიმინალების დადგენას. ამიტომ ძალიან კომპლექსური, ძალიან სწრაფი და ადეკვატური ტექნიკური განაწილება დადებდა იმ სურათს, თუ რეალურად რა მოხდა. სცენარი არის ძალიან მრავალნაირი, თუ როგორ შეგვიძლია მსგავსი რა მოხდეს. ერთი შეიძლება იყოს, რომ ნებისმიერმა ადამიანმა ნებისმიერი წერტილიდან აკურთოს, თუნდაც რომელიმე ქვეყნის ინტერნეტ კაფედან მსგავსი კადრები. გამოძიების შემთხვევაში პირველი რაც გამოვარდება, ეს იქნება IP მისამართი, საიდანაც აიტვირთა, რომელიც შეიძლება არ იყოს კონკრეტული ლოკაციის გამოსაზღვრელი, ეს შეიძლება იყოს რაიმე VPN სერვერი, რომელიდანაც მოხდა ანონიმურად აკურთვა. საბოლოო ჯამში თუ გავაკეთეთ ამ რეალურ IP მისამართზე, ხდება ის, რომ უნდა მოხდეს მერე ჩანაწერების ამოღება, თუ სადმე არის კამერები, DVR-ები და ასე შემდეგ და მეორე უკვე კლასიკური საგამოძიებო პროცედურები ტარდება. ანუ ქსელოდენ პროცედურებს ესაა თქვენ ხალხი. არც ისე გძელვადიანი, ისე და ისე ამის გამოძიების ერთ-ერთი სწორი საშუალება, ეს არის სწრაფი რეაგირება. და რამდენად თვითონ ახლა გამოთარებას, გამოძიების გამოთარებას თუ აკვირდებით, რამდენად სწორად ვითარდება, გასაგებია რომ რეაგირება დაგვიანებული იყო, მაგრამ ახლა რამდენად სწორად მიდის გამოძიება? კარგით, პირველში დავიწყოთ იმით, რომ მსგავსი ინციდენტები ხშირ შემთხვევაში არ ფასდება ადეკვატურად. ანუ ბევრი ამოფსვრეს აქვს კიბერტერორიზმი, ზოგი ამოფსვრეს უბრალოდ ფარულ ჩანაწერების გავრცელება, რეალურად გამოძიება უნდა მიდიოდეს როგორც ქვეყნის, ვთქვათ, კონსტიტუციური წესწყობილების დარღვევის მცდელობის საქმეზე. რაც ნიშნავს კონტრდაზვერვით მუშაობას და არა კლასიკურ კრიმინალურ საგამოძიებო საქმიანობას. კონტრდაზვერვითი სპეციფიკა ეს არის ძალიან რთული და რიგ შემთხვევაში არ ექვემდებარება დეკლარირებას საზოგადოებაში. ამიტომ შეიძლება თუ მსგავსი საქმიანობა მიმდინარეობს, ეს არ იყოს ჩვენთვის ცნობილი, რაც ალბათ ცნობილია. შესაძლოა ამ ტიპის ჩანაწერების გავრცელება პოლიტიკოსებზე ესეთ მიზნად ისახავდეს ქვეყნის გადაგრიალებას, ამხობას ხელისუფლების. ასაგვირველია, როდესაც ჩვენ ასეთი დოზით, ასეთი მასშტაბით იმ პირობებში შეიძლება მკაცრდება კანონმდებლობა, პასუხისმგებლობის ნაწილი ამ მსგავსი ვიდეოების გავრცელებაზე,
შეხედოთ ესეთ დოზას და ესეთ რიტმს, ესეთ აქტიულ დაინტერესებას მსგავსი კადრების გავრცელებით, ეს სალსახად არის რა, მოდით გავუკეთოთ, ერთი მხრივ შეიძლება იყოს ინფორმაციული პროპაგანდა, იმისათვის რომ მოსახლეობაში ან გარკვეულ ჯგუფებში შეიქმნას განწყობა, რაც შემდეგ თავისთავად მითუმეტეს საარჩევნო პირობის გათვალისწინებით შეიძლება ისახავდეს მისდას შიდა პოლიტიკურ დესტაბილიზაციას, მათ შორის კონსტიტუციის წყობილების ღვევას, ან მეორე მხრივ ეს შეიძლება იყოს შანტაჟის, უფრო სწორად კი გადაბირების და კომპრომატირების მცდელობა კონკრეტული პირების, მათ შორის მაღალი პოლიტიკური ფიგურების, რაც ორივე შემთხვევაში ეს არის უშუალოდ კონტრდაზვერვითი საქმიანობა და შესაბამისად კონტრდაზვერვის დეპარტამენტის აინტერესებს ამკუთხედს. საუბარია რომ გამოძიებაში FBM-ის ჩართვაზე იყო ამაზე შეფასებული, რომ შესაძლებელი FBM-ის ჩართვა და ასე შემდეგ. ამ ნაწილზე თქვენ ესენი მე ვთქვი რომ ჩვენ ქვეყანაში ასე პირველია ძალიან ბევრი საფრთხე და ბევრი გამოწვევა რომ წინაშეც ჩვენ ჯერ კიდევ არ ვართ ძლიერები, არ ვართ ბევრ ამაში არ გვაქვს მზაობა. მით უმეტეს რომ კიბერსივრცე ეს არის ახალი დომენი, ჩვენ ჩვენ ქვეყნის როგორც კერძო ეს სახელმწიფო სექტორისთვის. მაგრამ მაინც არსებობს ჩვენს რეგიონში გარკვეული ექსპერტიზა, გარკვეული გამოცდილება, რომელიც შეიძლება ფასეული იყოს მსგავსი ტიპის ინციდენტების გამოძიების დროს. ამიტომ თუ ჩვენ ქვეყანაში დაიწყება უფრო აქტიური ურთიერთობა, პირველ რიგში შიდა მასშტაბით გულისხმობ კერძო კომპანიების ჩართულობას, ექსპერტების და ასე შემდეგ, ჩვენთან გარწმუნებით რომ არიან იმ კვალიფიციური რესურს მატარებელი ადამიანები, რომლებიც ამას გაუკავებიან. ეს ერთი. რაც შეიძლება ზოგადად საერთაშორისო კოოპერაცია. ბუნებრივია გეოგრაფიული რეალობაში, რასაც ქვია საერთაშორისო დანაშაული და სამართალდამცავი ორგანოების კოორდინაცია, შეუძლებელი იყო ეფექტური რომ არ კონდეს ესა ამის საერთაშორისო კოოპერაცია. მაგრამ როდესაც ინციდენტი ხდება, გასაგებია ყველა ქვეყანაში ადგილზე უკვე არსებობს გარკვეული ბიუროკრატია და პროცედურები, რომელიც ამას ისედაც აფერხებს დროში. თავისთავად იგივე ხდება პარტნიორ ქვეყანაში, როდესაც თქვენ ამყარებთ ურთიერთობას სხვა ქვეყნის სამსახურთან, სამართალდამცავ ორგანოსთან, ბუნებრივია ამ ინციდენტის გამოძიების დრო, რომელიც ძალიან ვიტალური, ძალიან მნიშვნელოვანია, მინიმუმ სამაგდება. და უნდა გითხრათ მეზობელი ქვეყნის გამოძიება, უფრო განვითარებული ქვეყნების გამოძიება, ზოგადად მსგავსი მექანიზმები როგორ არის თუ გახსენდება რამე მსგავსი და რამდენად ისულა საქმე თქვა ბოლომდე გამოძიება ისეთ წერა. არერთ кейს ყოფილა, სწორედ ამიტომ შევაპალირებთ შემდეგ თეზისზე, რომ დღეს იმ რეალობაში ესაა სოფლიოს წამყვან პოლიტიკური ლიდერებსაც გისმენენ, რომ ცელდება მათ ჩანაწერები, ხო და სხვა სპეცსამსახურებისა თუ მათ შორის მედიის წარმომადგენლების მიერ. შეუძლებელია დღეს ითქვას, რომ არსებობს 100%-იანი უსაფრთხოების და პილოტულობის დაცვის გარანტია. თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ ამხრივ მინიმალურ მოროს მაინც არ მოყოლიობდეთ და არ უკავდეთ ამაში. ინციდენტები ხდება, მაგრამ სწორედ იმიტომ, რომ ჩვენ განაცხოვებით ბევრი სხვა განვითარებული ქვეყანა მუშაობს უფრო პრევენციული მიმართულებით, ეს ინციდენტები ან საერთოდ არ ხდება, რიგ შემთხვევაში არ ხდება, ძალიან ძალიან მოკლე დროში ხდება მისი აღკვეთა, ისე რომ ის ვერც ახერხებს მედიაში ვთქვათ გავრცელებას. და ზოგადად პირად სივრცეში შეხტევასთან დაკავშირებით მინდა კითხოთ, ამ თანამედროვე ტექნოლოგიებით არის ამისთვის საჭირო ძალიან პროფესიონალი კადრი, ძალიან რაღაცა დიდი ტექნიკა და აღჭურვილობა, თუ ეს შესაძლებელია დღეს თანამედროვე ტექნოლოგიებით შეხტევა სივრცეში? Ну, ძალიან ბევრი სცენარია დამოკიდებული ამაზე, თუ ვის მოსმენაზე ვსაუბრობთ, რა კატეგორიის პერსონა არის, რა უსაფრთხოების სისტემები გააჩნია. განსაკუთრებით რთულია, რასაც გვერდელია, რომ სალაპარაკია ვი პერსონებზე პოლიტიკურ სივრცეში, მაგრამ არა შეუძლებელი. უბრალოდ ერთი რამ, რასაც ვისურვებდი აქცენტის გაკეთებას, ეს არის ის, რომ შესაძლოა საუბარია პრივატულობის დარღვევაზე და ზოგადად კიბერ საფრთხეებზე, აქ უნდა გაიმიჯნოს ერთი რამ. პრივატულობის დარღვევა აღარ არის დღეს ხოლმე ვთქვათ ხელისუფლებიდან მომავალი საფრთხე. სწორედ იმიტომ, რომ ტექნოლოგიურ პროგრესმა მოიტანა ძალიან ბევრი საშუალება, გახდა ძალიან ფართოდ ხელმისაწვდომი, მსგავსი საშუალებები და ინფორმაცია შეიძლება ჩაუვარდეს ნებისმიერ ადამიანის ხელში, მიზანმიმართულად თუ რიშოთ შემთხვევითაც კი. ეს საშუალებები ძალიან გავრცელებულია, როგორც ტექნიკური, ისე პროგრამული. ახლა თუნდაც გაიმიჯნოს ორი რამ, ერთი არის სპეცტექნიკა, რომელსაც იყენებენ სპეცსამსახურები, ხოლო მეორე არის სპეცტექნიკასთან მიახლოებული, თუმცა სამყარო ტექნიკა, რომელიც ასევე იძლევა იმ საშუალებას, რომ გარკვეულ დონეზე მოხდეს ფარული გადაღებები. ამის კონტროლი სასწრაფოდ, ასე ვთქვათ, მოითხოვს რეგულაციების მიღებას, იმიტომ რომ უკვე ქაოსური მდგომარეობა აღვრი ჩვენთან ბაზარზე, საერთაშორისო ბაზარზე თავისუფლად ძალიან ბევრი წყარო არის, რადგანაც შეიძლებაა რომ შეიძლება მსგავსი ტექნიკა დაინტერესებულმა პირებმა, ეს არ არის არალეგალური ტექნიკის შეძენა.
ბევრი ამას იყენებს სასწავლო მიზნებისთვის, ბევრი საგამოძიებო ჟურნალისტიკის კუთხით და ასე შემდეგ, მაგრამ მინიმალური რაღაცა რეგისტრი უნდა არსებობდეს გარკვეული კატეგორიის თვითებზე, რომელიც უკავშირდება მსგავს სპეცტექნიკასთან მიახლოებულ საშუალებებს და შემდეგ უკვე კიბერტექნიკური ექსპერტიზის შედეგად ჩვენ შეგვიძლია ქონდეს შანსი იმისა, რომ ადგილზე სწრაფად მოვიძიოთ გავრცელების ან გადაღების წყარო. ასა ვირუსებზე საუბარია, კომპიუტერულ მოსმენებზე, ტელეფონში, ამასაც ტექნიკა შეიძლება, თუ ეს არ გარკვეული ვთქვათ პროგრამები? Ну, программаზე როცა საუბარია, თავისთავად ტექნიკის გარეშე პროგრამა არაფრის მომცემია. გავრცელებულია როგორც ტექნიკური საშუალებები, ისე პროგრამული უზრუნველყოფა და ისე, ასე თქვათ, ინსტრუქციები, ცოდნა იმისა, თუ როგორ უნდა მოხდეს ისა თუ ის ამა თუ იმ ღონისძიების დაგეგმვა, რომელიც ძალიან გავს ოპერატიულ ღონისძიებებს, რომელსაც უკვე სპეცსამსახურები აკეთებენ და დღეს პრაქტიკულად ეს ყველაზე პიკია, ასე თქვათ, ამ ინფორმაციის გავრცელების. სწორედ იმიტომ რომ ჩვენ დღეს ძალიან ძალიან კომპლექსური ინფორმაციული პროპაგანდისტული საქმიანობის მსხვერპლი ვართ. სწორედ იმიტომ რომ ტექნოლოგიებმა დღეს მოიტანა ძალიან ბევრი კომფორტთან ერთად ძალიან ბევრი საფრთხე, რომელსაც ჩვენ ჯერ კიდევ არ ვართ მზად. ჩვენ როგორც საფრთხეების ექსპერტთა კავკასიის აკადემიამ გადავწყვიტეთ შემდეგი რამ, რომ უშუალოდ მედიას, რომელიც ერთ-ერთი მთავარი ინსტრუმენტია, უშუალოდ მათ შეუწყოთ ხელი იმისათვის, რომ ამ საფრთხეების მიტიგაცია მოხდეს. შემდეგნაირად ერთი ის, რომ ჩვენ უკვე კვირიდან, ანუ სულ რამდენიმე დღეში დაანონსდება და სრული ინფორმაცია იქნება გამისასტომი, ვიწყებთ პირველ ტრენინგს უშუალოდ მედიისთვის. ეს არის სრულიად უფასო ღია ღონისძიება, რომელზეც შეუძლია დარეგისტრირდეს ნებისმიერ მედია საშუალების წარმომადგენელს იმისათვის, რომ პირველ რიგში გაერკვეს უსაფრთხოების საკითხებში, რათა კვალიფიციურად და სწორედ და ადეკვატურად გაშუქდეს ყველა უსაფრთხოების მოვლენა, იმიტომ რომ თავის სპეციფიკი ძალიან ბევრი მოვლენა მოითხოვს სიღრმეებში ცოდნას გარკვეული მოვლენების. და მეორე, შეძლო საკუთარი პირადი ინფორმაციის დაცვა, საკუთარი კომუნიკაციების დაცვა, აქტივების, მათ შორის წყაროების და რიგის სხვა საშუალებების, რომლებიც გარკვეულ დონეზე შეამცირებდა რისკებს უსაფრთხოების სფეროში, რომელსაც ჩვენ დღეს ყველა, ასე ვთქვათ, ვიღებთ გამოწვევად. თქვენ ახსენეთ, რომ საქართველოში არსებობენ გამოცდილი კვალიფიციური ადამიანები, რომელთა რესურსი გამოყენებით და შესაძლებელია გარკვეულ ფონდს გასვლა. თქვენი ინფორმაციით ეს რესურსი არის გამოყენებული, იგივე თქვენი შესაძლებლობები, თქვენი რესურსი არის გამოყენებული ამ საქმეებში? თუნდაც ის, რომ ჩვენ ახლა მედიასთან აქტიურად თანამშრომლობთ და მსგავს ტრენინგს ვაანონსებთ, რომელიც სრულიად უფასოა სახელმწიფოსთვის ყველასთვის, უკვე ნიშნავს იმას, რომ ჩვენ აქტიურად გამოყენებადი რესურსი ვართ ეროვნული უსაფრთხოების საქმეში. მეორე მხრივ, ჩვენი მთავარი ამოცანა რაც არის, ეს არის ის, რომ ახალი დომენების მიხედვით, ახალი გამოწვევების მიხედვით მოამზადოთ ის სპეციალისტები, ის საკვალიფიკაციო რესურსი, რომელიც დღეს ქვეყანას ყველა ზმნას ჭირდება და რომელიც ძალიან დიდი დეფიციტია. არის ორი რამ. ერთი არის ის, რომ არის დიდი საკადრო დეფიციტი კვალიფიციური რესურსის, განსაკუთრებით კიბერსფეროში, რომელიც უახლესი დომენია. და მეორე არის ის, რომ თუ მსგავსი რესურსი ჭირდება ხოლმე, როგორც წესი, ბაზარზე მალევე ხდება ჰედჰანტინგი და გადინება ამ კადრების სხვადასხვა საერთაშორისო და უცხოურ კომპანიებში. ამიტომ ჩვენ, ვინდა რა გამოწვევას უპასუხოთ, როგორც აკადემია, როგორც სასწავლებლობა და გარდა იმისა, რომ ჩვენ აღარ წარმოვიდგენთ კვლევით საქმიანობას, აქტიურად გვინდა, რომ ჩვენი სასწავლო პროგრამის მეშვეობით აქტიურად შეიმუშაოთ მოხდეს გენერაცია იმ კადრების, რომლებიც სწორი მოტივაციით, ახალი კვალიფიციური უნარებით, ახალი ცოდნით შეძლებენ გაუკლავდნენ ამ საფრთხეებს, როგორც კერძო ისე სახელმწიფო სექტორიდან. და ჩვენი სტატისტიკით, ჩვენი ინფორმაციით ძალიან აქტიურად გამოიყენება ჩვენი რესურსი, იქნა გამომდინარე, რომ უმეტესობა ჩვენი კეისელები, ჩვენი სტუდენტები აქტიურად ერთვებიან სწავლის შემდეგ დავით კარიერულ გზაზე უსაფრთხოების სხვადასხვა სამსახურებში. ეხედან გამომდინარე, ფიქრობთ, რომ დღეს უკვე აქტიურად ვართ ჩართული ამ პროცესში. და ესე მთავარ თემას დაუბრუნდები ჩვენში და საქმეს ამ კადრების გავრცელებას. ფიქრობ თქვენ, რომ ეს საქმე არის გამოძიება, დიდი და საქმე მივაპოვოთ და ასევა წეწილი? ისე არის, ისევ და ისევ საკვანძო საკითხი აქ არის სწორი შეფასება ამ მოვლენის. თუ საუბარია უბრალოდ ცალკეული ინციდენტის აღების, რომელსაც შევისწავლით როგორც კლასიკური კრიმინალური აქტივობა, გასაკვირველია, ეს ძალიან სწრაფად გამოძიებადია. მაგრამ საქმე გვაქვს არა კლასიკურ სქემასთან, ეს არის კონკრეტული პროპაგანდა, კონკრეტული განწყობის შექმნის მცდელობა ძალიან კონკრეტულ დროს, კონკრეტულ სივრცეში და ყველა თავისი ნიშნით, კიდევ ერთხელ მეორე, ეს გავს სპეცსამსახურების მიზანმიმართულ აქტივობას,
იმისათვის, რომ ჩვენ ქვეყანაში დაიღვეს კონსტიტუციური წესრიგება, ანუ ხელისუფლების ჩამოშვა. ესე ჩვენ გულისხმობთ, რომ ამაში გარეშე ქვეყნის სპეცსამსახურები. როდესაც საუბარია სპეცსამსახურებზე, ასაკრივალია გარეშე სპეცსამსახურები, რომლებიც ასევე მოიაზრებენ თავიანთ აქტივობაში და სქემაში, თუნდაც ადგილობრივ გარკვეულ მხარდამჭერებს, საფარქვეშ ორგანიზაციებს, ინდივიდებს, გავლენის აგენტურას და ბევრ სხვა რესურსს, რომელიც კლასიკურ სადაზვერვო საქმიანობას ახასიათებს. და ყველანაირ ინფორმაციას მოგასწრიან ჩვენი წარმომადგენლები, როგორც ვებგვერდზე, ისე სატელეფონო საშუალებებით. კიდევ ერთი დავამატებდი, და იქნება თუ რამდენიმეჯერ ეს იქნება ექსპრეს ტრენინგების სერია, რომელიც დაიწყება კვირას. კიდევ ერთი რამის დავამატებდი, დღეს გავრცელებულ ზოგადად კრიმინალურ ინციდენტებს კიბერსივრცეში მოყვა ერთი ნეგატიური ტენდენცია, რომ ძალიან ბევრი ინდივიდი თუ ჯგუფები ადამიანების ცდილობენ ისარგებლონ არსებული ვითარებით, რომ კიბერუსაფრთხოების თემა ეს არის მწვავე და იქნება გარკვეული არალეგალური ფორმირებები, მათ შორის ჰაკერული, რომლებიც შეიძლება იყოს პირიქით კიდევ ერთი დიდი საფრთხე იმ ლეგენდის ქვეშ, რომ ისინი ეხმარებიან მოხმარებლებს. კიდევ ერთხელ მოუწოდებ ყველა მოხმარებელს, რომელიც დგას მსგავსი პრობლემის წინაშე, არცერთ შემთხვევაში არ დაიკავოს საქმე არანაირ არალეგალურ, არაოფიციალურ რესურსთან, რომელიც მას შეიძლება პირდებოდეს აიმის განმოძიებას, დადგენას და დაცვაში დახმარებას პრივატულობის. ისევ და ისევ, თუ რაიმე მსგავსი ინციდენტის წინაშე თქვენ გრძნობთ თავს და უცხოლოდ, მიმართეთ ადგილობრივ სამართალდამცავ ორგანოებს, არსებობს საკმარისი კვალიფიკაცია იმისა, რომ შეფასდეს თქვენი ინციდენტი და დაიწყოს რეაგირება. და დღეს ქართული ჟურნალისტიკის დღეა და უნდა ვიტყოდეთ, რამდენად არიან ჟურნალისტები ან დათმის ერთ-ერთი ობიექტები საქართველოში და თუნდაც მე ისე ვიტყოდი, რომ საერთაშორისო მასშტაბით, საერთოდ კიბერ საფრთხეს არ გააჩნია გეოლოკაცია და ჟურნალისტები რამდენადაც ყველაზე საინტერესო რესურსია საზოგადოებისთვის, ხელისუფლებისთვის, მათ შორის სპეცსამსახურებისთვისაც. რამდენად შეიძლება ის იყოს ყველაზე კარგი რესურსი, რამდენად შეიძლება იყოს ყველაზე მოწყვლადი და საზიანო რესურსი. იმიტომ რომ თავისდაუნებურად მედიამ შეიძლება გაავრცელოს ინფორმაცია კონკრეტული სერვისის ეფექტის ფარგლებში, რომელმაც შეიძლება მნიშვნელოვანი ზიანი მოუტანოს ეროვნულ საფრთხეებას, როგორც კიბერ, ისე განსაკუთრებით ტერორისტულ საფრთხებთან დაკავშირებით. ამიტომ სწორი კვალიფიციური მომზადება ჟურნალისტების ესის გამოწვევა არის, რომელსაც ჩვენ, როგორც ქვეყანა, დაუპასუხოთ. იმიტომ რომ საკვალიფიკაციო რესურსი ამ სფეროში თქვენ წარმოადგენთ ჟურნალისტებს კი არა და მათ ვისი კომპეტენციას უნდა იყოს ბევრს დღეს არ აქვს, ამიტომ აქტიურად ვმუშაობთ იმისათვის, რომ მედია საშუალებებს ვიცეთ კვალიფიკაცია, ვიცეთ ცოდნა და უნარები იმისათვის, რომ გაუმკლავდნენ ამ საფრთხეებს და ახალ დონეზე აიყვანონ საკუთარი პროფესიული საქმიანობა. ასე რომ ამ დღეს კიდევ ერთხელ გილოცავ და ამ დღესთან დაკავშირებით სიმბოლურად დაემთხვა, რომ ამ ტრენინგს დავაანონსებთ სპეციალურად თქვენთვის. და კიდევ ერთი კითხვა იმ სოციალური ქსელების, ყველა ქსელი შესაძლებელია კონტროლირება შესაძლებელი, ვაიბერი პრინტერით რაც არის ყველგან შესაძლებელი. მოდი ასე ვთქვათ, ყველა ტექნიკური საშუალება ზოგადად ექვემდებარება უმეტესობა 98% მოდი ასე ვთქვათ, ექვემდებარება მეკორადებას, ოღონდ არა მხოლოდ ხელისუფლების მხრიდან კიდევ და კიდევ, არამედ სპეცსამსახურების, კრიმინალური ორგანიზაციების, ინდივიდების, პოლიტიკოსების, მედიის და ნებისმიერი დაინტერესებული პირის მხრიდან, ვისაც გააჩნია საკმარისი რესურსი, ცოდნა და უნარები. ან უბრალოდ ისნობს ეს ადამიანებს, ეს გააჩნია ეს რესურსი და უნარები და შეუძლია ის, ვთქვათ, დაიხმაროს ამ საქმეში. და მაშინ რა საშუალება არსებობს, რომ უბრალოდ მოქალაქე დაიცვას თავის სოციალური ქსელი? უმეტეს შემთხვევაში ინციდენტები, რომელიც შეეხება ჩვენ გვესმის მოქალაქეთან იმართებაში, გამოწეულია და განპირობებული არა იმიტომ, რომ ვიღაცა მიზანმიმართულად მათ უსმენს თვალთვალებს ან ადამიანის ჰაკერების სამიზნეები არიან, არამედ იმიტომ, რომ ისინი ვერ ხერხებენ არიციან ელემენტარული უსაფრთხოების ნორმები,
აქ არ არის საუბარი მხოლოდ ძლიერ პაროლზე ან ვერიფიკაციაზე და ასე შემდეგ, აქ არის რიგის საკითხებისა უსაფრთხოების, რომლებიც ყველასთვის, განსაკუთრებით მათთვის, ვინც მუშაობს ამ კულტურ პროფესიულად, ძალიან მნიშვნელოვანია. ამ წლებში ჩვენ აქტიურად მუშაობთ უკვე მეექვსე წელია გარდემისა, რომ გვამზადებთ სხვადასხვა სპეციალისტები უსაფრთხოების სფეროში, ავამაღლოთ ცნობიერება განსაკუთრებით კიბერ უსაფრთხოების სფეროში და უამრავი რესურსი არის, თუმცა იგივე ჩვენს ვებგვერდზე ხოლმე შეესწრო თქვენ ყველა დაინტერესებული ადამიანი გაერკვეთ უსაფრთხოების იმ მინიმალური ბაზას, ასე ვთქვათ, ბაზა შეიძლება რომელიც თქვენ ჭირდებათ საკუთარი პროდუქტის დასავლეთ. ეს არ არის შეუძლებელი და გარკვეულ დონეზე საფრთხეების მიტიგაცია შეგვიძლია. ისევ და ისევ საუბარი თემაზე, რომელზეც ჩვენ გვაქვს, ეს არის კონტროლი, ეს არის მიყურადება და ეს არ გაჩერდა დღეს და არ მოუტანია მხოლოდ ტექნოლოგიური პროგრესი, უბრალოდ გაამწვა ტექნოლოგიური პროგრესმა, რომ გაჩნდა უამრავი ბენეფიტი, რომელიც ყველას აღგებლობ, მოგვიტანა გრანდიოზული კომფორტი, რომელიც არის უფასო და ისგებს პრივატულობის ფასი და ეს კითხვა ზოგადად ვინ უნდა აკონტროლოს ის, ვის აკონტროლოს მე, მოდის შეკრე ძველი რომიდან, უბრალოდ მაშინ ეს იყო მხოლოდ ხალხსა და ხელისუფლებას შორის, ეხლა ეს კითხვა არის ყველას მიმართებაში, იმიტომ რომ რესურსები ისევ და ისევ ყველასთვის ძალიან ხელმისაწვდომია.